ისე გავმართეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ქუთაისში უნდა დარჩეს პარლამენტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ქუთაისისთვის, არამედ დასავლეთ საქართველოსთვის, რომ ჩვენ ვემხრობით საქართველოს ევროინტეგრაციას და აუცილებელია საქართველოს ნატოში გაწევრიანება და ევროპის კერძაფა და აგრეთვე ჩვენ ვერთებით 19 აპრილის აქციას, ეს მშვიდობიანი აქცია და მოუწოდებთ ყველას, ვინც მხარს უჭერს ევროინტეგრაციაში, შესვლას საქართველოსას, დაგვიდნენ გვერდში 19 აპრილს 4 საათზე რუსთაველის გამზირზე.